როგორი მოგონებები გაქვს 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შესახებ? მოგონებები ძალიან მძიმეა. ყველგან სადაც გაიხედავდი გვამები იყო. ზოგს მამა მოუკლეს, ზოგს ბიძა, ზოგს ბიძაშვილი. ყველგან უბედურება ტრიალებდა. არ იყო არც საკვები, არც წყალი. გვეძინა სარდაფში. ვერ ვთავდით შუქს, რათა მათ ბომბი არ ჩამოეგდოთ. ახლა ამის მოყოლა მარტივია, მაგრამ როდესაც ამას განიცდი, როდესაც ფანჯარაში იხედები და ხედავ როგორ მოძრაობენ ქუჩაში ტანკები, ეს ძალიან საშიშია. ეს არის ნამდვილი შიში. სწორედ ამიტომ არ მეშინია ოქტაგონში შესვლის. რა უნდა მომივიდეს ოქტაგონში? არსებობს პროფესიონალი მსაჯი, რომელიც საჭიროების შემთხვევაში ბრძოლას შეაჩერებს.